გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილოთ პროგრამა Ots Turntables. პროგრამა დაგჭირდება როგორც ვირტუალ DJ შემთხვევაში აუდიო ფაილებს სამუშაოდ, მოგვაქვს ღილაკები დაუნლოდ. ვისიას მოხდება მის გამოწერა. Accept. Next. Ots Labs. Intelligence for your audio. გადავით მის ინსტალაციო ოპერაცია. და გავუშვათ პროგრამა. Ots Audio. Charlie just uploaded my stuff soundtrack kit, which I get amadot. Load file da, which is really music da no shot mastan overload. Alright, video გასრებულია. იდემოლოგიებისათვის გამოიწერეთ არხი და გნსხვავებულებს.